25 წლის განმავლობაში 3 მილიონ ნახევარზე მეტი ეგზემპლარის წარმოების შემდეგ ლექსუსმა სრულიად ახალი მეხუთე თაობის არიქსი წარმოადგინა. გლობალური პრეზენტაცია ჟურნალისტებისთვის კალიფორნიაში გაიმართა, სადაც კომპანიის დიზაინერებმა თუ ინჟინრებმა დამსწრე აუდიტორიას ახალი მოდელების მახასიათებლები გააცნეს და სხვადასხვა კომპლექტაციის მქონე მოდელების გატესტვის საშუალება მისცეს. So welcome. Etili qos tkueni mobzaneba chveni flagmani SUV modelis Lexus RX-is tsardgenaze. Mokharuli vart vumaspinzolt Kaukasiis regionidan, Sakartvelodan da Azerbaijanidan chamosul stumrebs. Zalian gvakharebs rom Kaliforniashe amoakhlesi modelis test drive-istvis chamokhvedet. Es mekhute taobis sruad ganakhlebuli RX-ia, romelis akhali zaluri agregatit, akhali platformita da akhali teknologiebit aaghjuruli. ამასთანავე გაუმჯობესდა უსაფრთხოება და განახლდა დიზაინი. იმედი გვაქვს, რომ ეს მანქანა დიდ გავლენას მოახდენს თქვენს ბაზრებზე. Lexus-ის ახალი ავტომობილის корпуსი განსაკუთრებით მტკიცია, სიმძიმის ცენტრი კი კიდევ უფრო დაბალი. სიახლეა ისიც, რომ შემცირდა მანქანის წონა კომპლექტაციის მიხედვით მაქსიმუმ 90 კილოგრამით. სიგრძე კი უცვლელი დარჩა. ყველა ეს დეტალი და ელემენტი ახალი Lexus RX-ის დინამიკურობას და კომფორტს მინიმუმ 1 საფეხურით ამაღლებს. იაპონელთა გლობალური მასშტაბის ბესტსელერია RX-ის ახალი თაობა ვიზუალური თვალსაზრისით Lexus-ის ახალი, ეგრეთ წოდებული Next Chapter დიზაინის კიდევ უფრო განვითარებული ვარიანტია. რადიატორის მასიური ცხაურა თითქმის სრულად ინტეგრირებულია ავტომობილის ცხვირის სიგანეში. LED მაშუქები L-ის ფორმის დღის განათებით უფრო მძაფრადაა წარმოდგენილი. საერთო ჯამში ახალი RX-ი წინა მორბედზე უფრო ათლეტურად გამოიყურება, რაც წაგრძელებული კაპოტის 1.5 სანტიმეტრით დადაბლებული სახურავის ხაზისა და 6 სანტიმეტრით გაზრდილი თვლების ბაზის დამსახურება. ავტომობილის გვერდითა ხაზი დახრილი სახურავით ახალ არიქს კუპეს სტილის ვიზუალს აძლევს. აღსანიშნავია, რომ საბურავების თაღები ახალ მოდელში უფრო პატარა ზომისაა, რომელსაც 21 დუიმიანი დისკები ავსებს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ახალი მოდელის სიგრძე ამჟამინდელის იდენტურია. ზუსტად ისე, როგორიც ახალი NX-ი და პირველი ელექტრო SUV RZ-ი, ახალი RX-იც სრულიად ახალ JAK პლატფორმაზეა აგებული. Სწორედ Lexus-ის ამ ახალი პლატფორმის დამსახურებაა ის, რომ ამ ავტომობილის корпуსი განსაკუთრებით მტკიცია. სიმძიმის ცენტრი კი დაწეულია. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, სიმძიმის ცენტრმა 15 მმ-ით დაიწია. ახალი Lexus RX-ის კოკპიტზე მუშაობისას იაპონელთა მთავარი მიზანი მძღოლისათვის ყველაფრის კონტროლ ქვეშმოქცევა იყო. ავტომობილის შემთხვევაში ეს გულისხმობს მანქანის მართვისა და 14 დუიმიანი სენსორული ეკრანით გაფორმებული გასართობ საინფორმაციო სისტემის კომფორტულად კონტროლს. ცალკე აღნიშვნას იმსახურებს ინტერიერის განათება. ახალი მოდელის სალონში ეს 64 სხვადასხვა ფერის განათებას და ჯამში განათების 14 თემას მოიაზრებს. Lexus-ის ინჟინრებმა იზრუნეს იმაზეც, რომ უკანა სავარძელზე მჯდომთა სივრცე გაცილებით დიდი ყოფილიყო. 5 სანტიმეტრით გაიზარდა სივრცე საბარგულისთვისაც, რომელიც ახლებურად ფორმირებული კარის მეშვეობით გაცილებით მეტი ბარგის მოთავსების საშუალებას იძლევა. მოხარულები ვართ, რომ ვიმყოფებით კალიფორნიაში, კერძოდ ერთ-ერთ ცნობილ მეღვინეობაში და ზუსტად აქ მიმდინარეობს ახალი თაობის RX-ის პრეზენტაცია. ჩვენი კომპანია, მისი წარმომადგენლობით საქართველოსა და აზერბაიჯანში ჩართული არის Lexus-ის ყველა ახალი მოდელის პრეზენტაციაში. ეს პროცესი დაწყვეტილი ვარ, რომ შემდგომშიც გაგრძელდეს. საქართველოში ახალი Lexus RX-ის სამი ძირითადი ვერსია იქნება წარმოდგენილი, აქედან ორი ჰიბრიდია. საწყისი ვარიანტია RX 350H, რომელიც ბენზინის 2.5 ლიტრიან ძრავას და მეოთხე თაობის ჰიბრიდულ სისტემას მოიცავს. შემდგომ მოდის მეორე ჰიბრიდული ვერსია 500H, რომელიც Lexus-ის პირველი ჰიბრიდია ბენზინის ტურბინირებული ძრავით. 2.4 ლიტრიან ტურბო აგრეგატთან ერთად შემუშავებული სისტემის სიმძლავრე 371 ცხენის ძალაა. რაც შეეხება მესამე ვარიანტს, ეს არის RX 350 ბენზინის 2.4 ლიტრიანი ტურბოძრავით და 8-საფეხურიანი ავტომატიკით. ამ შემთხვევაში სიმძლავრე 279 ცხენის ძალაა. საქართველოს ბაზარზე ახალი Lexus RX-ის გაყიდვები 2023 წლის პირველ კვარტალში დაიწყება.